Պրեզիդենտիս ոցնելով օլիմպիադա սիմաղլիդան խտոմա და მოწინააღმდეგეზე გამარჯვების რეცეპტი სწორედ ამ თემებზე ესაუბრა მიხეილ სააკაშვილი ანაკლიაში პატრიოტთა ბანაკის ახალგაზრდებს. პრეზიდენტის თქმით საქართველოსთვის ოქროს ხანა 2004 წლიდან ოლიმპიადაზე მიღებული ოქროს მედლით დაიწყო. ვარდების რევოლუციამდელ საქართველოს კი სააკაშვილი ბრინჯაოს ხანად მოიხსენიებს. პრეზიდენტს გამარჯვებულ სპორტსმენებთან ერთად არც ქართველი ძიუდოისტი ბეთქილს უკვანი დაიწყებია. ერთიც გამოჩნდა რომელიც რომელმაც სოფლიო რეკორდი დაამყარა სასტუმროს ფანჯი და სიმაღლიდან ხტომაში ვიდეოში რომელიც ნაციონალური არხებით გავიდა მიხეილ სააკაშვილი ანაკლიაში სპორტსმენებთან სიტყვით გამოსვლისას ოლიმპიერ ბეთქილ შუკვანზე საუბრობს. ესეთი ხალხიც არსებობს. პრეზიდენტის ოფიციალურ ვებგვერდზე დადებულ მასალაში ეს ეპიზოდი ამოჭრილია. ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ ვებგვერდზე ტექნიკურად ვიდეოს სრულად განთავსება ვერ ხერხდება. ამიტომ მხოლოდ მნიშვნელოვანი მონაკვეთები იტვირთება. რამდენიმე დღეში არ ეწყება ჩემი მთავარი ოცნების განხორციელება. ახალი უმშვენიერესი ქალაქის ლაზიკას შენებლობა. პრეზიდენტმა გამოსვლა საკუთარი ოცნების აღდგენაზე საუბრით დაიწყო. ეს ოცნება ლაზიკის მშენებლობაა. ჯერ არ არსებულ ქალაქს პრეზიდენტმა სპორტსმენების ოცნებაც უწოდა. თამათ მაგალიძე მომავალთაობას მეტოქეზე გამარჯვების რეცეპტით შესთავაზა. ჩვენი ოლიმპიელი არ არსებობს ძლიერი მოწინააღმდეგე, რომელსაც ვერ დაამარცხებ თუ ხარ თუ გაქეს სულისკვეთება გამარჯვების და ყველაფრის გადალახვის. საერთოდ რამე საქმეს როა ირჩევ, შენ თავი უნდა ჩაღუნო, ბევრი იშრომო. და ღმერთის ხალობით ყველაფერი დაგიფასდა. აი რა მაგარი კაცია. ჩვენ გვაქვს ახალი. მიხეილ სააკაშვილის ანაკლიაში სიტყვით გამოსვლას შეფასებები მოხვა ყოფილი სპორტსმენების მხრიდან. ქვეყნის პრეზიდენტი პირიქით კი არ უნდა დასინოდეს და ცინიკურად მოიხსენებდეს სპორტსმენს, პირიქით უნდა აწუხებდეს ის ფაქტი, რაც მოხდა ოლიმპიურ თამაშებზე. ეს არ არის პირველი შემთხვევა, ის სპორტის წარმომადგენლებს იყენებს თავისი პიარის მიზნით. მიხეილ სააკაშვილმა ვარდების რევოლუციამდე პერიოდს ბრინჯაოს ხანა უწოდა. ლონდონიდან ჩამოსულ სპორტსმენებს კი მომავალ ოლიმპიადაზე ოქროს მედლები უწინასწარმეტყველა.